საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ხოდა მაღალი და მაღალი სტუმარი უცხოელი დიპლომატი შედიან ერთ-ერთ ქართულ ბენზინ გასამართ სადგურზე. Бензинი ისეთი ძვირი დახვდებათ, რომ ვერ ასხამ. Სტუმარი ამბობს, არა უშავს, ცოტა მოვიცადოთ, ლიბიის კრიზისი დასრულდება. Მანამდე შენს მონეტარულ პოლიტიკას გაატარებ, მოწოდების ბაზრების დივერსიფიცირებას მოახდენ. გაიაფტება ცოტა ბენზინი და მერე ჩავასხათო. Მაღალი კიდე უნდა მოიცა, კაცო, რა მონეტარული პოლიტიკა, რა დივერსიფიცირება. ერთ ტელეფონი მომაწოდე, გადავრეკა ოჯახის წევრებთან და ახლავე ჩაგვისხამენო. ესე იგი, მაღალს ისე უნდა ქვეყანაში მედია გამჭვირვალობა დაამყაროს, რომ მარტო კანონიკი არ მიაღებინა პარლამენტს მედია გამჭვირვალობაზე. ადგა და თვითონ მედია მფლობელებათაც კაი, კაი გამჭვირვალე ხალხი შეარჩია. საღამო მშვიდობისა თქვენს ტელეკუთებშია ყოველდღიური გადაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის სამყაროზე უკეთესი ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. Dreis amas ikit, საქართველოს მთავრობა აღარ იქნება ისეთი, როგორიც არის. Ის შეიცვლება. Მთავრობა უნდა გადაიქცეს აგრარულ მთავრობად. Არა მხოლოდ თქვენი სამი, ეს უნდა იყოს საქართველოს აგრარული მთავრობა. საქართველოს მთავრობა, რომელიც ჯერ ერთი გენიადაკ იმუშავებს იმაზე, რომ საკუთარი მოქალაქეები ბოლომდე კარგად გამოკვებოს. ჩვენ ისეთი მთავრობა ყავს, რომელმაც დროის შესაძერისი ცოდნა და ხერხი იცის. 2003 წელს დაპირებები შეირდებოდათ, დაპირებების მთავრობა იყო. 2005-დან 2007-მდე პოლიციური მთავრობა გვჭირდებოდა, პოლიციური მთავრობა ყავდა. 2008-დან 2009-მდე გამარჯვების და წარმატების მთავრობა გვჭირდებოდა, ეგეც ყავდა. ახლა აგრარული მთავრობა გვჭირდება და ესეც ყავს. ყოველ ამ ცვლილებას ლეიტმოტივად დროის შესაფერისი მტკნარი სიცრუე გასდევდა. ლამაზი პიარი და კონცერტები თავბრუს გვახევდა და მტკივნეულ პროცესებს ვიმსუბუქებდა. საინტერესოა, რანი ვიყავით? ყველა დევნილს, ვინც არის საქართველოში, დევნილობის ყველა წელი ჩაეთვალა სამუშაო სტაჟში ოფიციალურად და ვინც მუშაობდა ორმაგ სტაჟში და დაემატონ ამსახურების სტაჟის მიხედვით. ეს არის ჩვენი ახალი ინიციატივა, იმიტომ რომ ამ ხალხს შეიძლება განსაკუთრებული დაფასება. მე ვიმართავ მთავრობას, ეს ნორმა ხვალიდან შეიყვანოს ძალაში, რათა ამის მიხედვით დაინიშნოს ამ ხალხს დარამატები და ყველა ბენ დაენჩენ. ყველას გვექნება მომავალი, ყველას გვექნება შემოსავალი და რასთავარი აღარ იქნება სიყარიბე. ჩვენ უნდა დაემშვიდობოთ სიყარიბეს. ისიც საინტერესოა, ახლა რანი ვართ? Da, ალბათ არ იქნება უინტერესო ვიცოდეთ რანი ვიქნებით. მე თქვენზე მეტი უფროსი არ ამხავს. მე თქვენზე მეტი ხელმძღვანელი არ ამხავს. მე თქვენზე კიდე გზა არ ამახავს. მე თქვენზე მნიშვნელოვანი მიმთითებელი არავინ არ ამხავს. თქვენ თანადგომას უპასუხებ ნამდვილი თავგანწირვით. თქვენ გვერდზე დგომას უპასუხებ იმით, რომ დღედაღამი არ დავიცინებ. და თითეული თქვენგანი ცხოვრება იქნება ბევრად უფრო უკეთესი. შენ შემოგევლე მე. ჩემი მზე შენ კონდეს, ჩემი მზე. ჩემი სიცოცხლე შენ. მიდი. ამაზე კარგი დაგავზე. არმია კარგი. ალო. მოკლედ, გინდა აგრარული მთავრობა ყავდეს, გინდა პოლიციური, გინდა ლიბერალური, გინდა დემოკრატიული, ჩვენ მაინც ისეთები ვიქნებით, როგორებიც ვართ. აი! ოპა, ოპა, ოპა! ქართული საზოგადოება დამუხტულია, ღელავს და ელის იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც მას რევოლუციისკენ წაუძღვება. დაახლოებით ასეთ განცხადებას აკეთებს სახალხო კრების ერთ-ერთი ლიდერი ნინო ბურჯანაძე ჟურნალისტებთან შეხვედრისას. მაგრამ ნედა რას აკეთებს მაგ რევოლუციის მოახლოებისთვის ეროვნული კრება?
სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს წევრები მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებს შეხვდნენ. ეროვნული კრების წევრებმა მათი ახლანდელი მუშაობის შესახებ ინფორმაცია მიიღეს და სამომავლო გეგმებსაც გაეცნენ. სახალხო კრების ახალგაზრდული ორგანიზაცია სამას დაარსდა. მისი მიზანი ქვეყნის მასშტაბით ახალგაზრდებთან ურთიერთობა და მათთვის მოძრაობის საქმიანობის გაცნობა. აჰა, აი მეტი რა გაქნან ახლა? რა გააკეთო? ეს გამუდმებული გადაჯგუფება და მოძრაობა დაასრულეს. მე მიიტანეს ჩვენი ერის თითოეულ წევრამდე საკუთარი სათქმელი. ახლა ნამდვილ რევოლუციამდე სულ 1-2 შეხვედრა გადარჩათ. ან ისიც საკუთრივ კრების წიახშია გასამართი და ეგ არის. დღეს ახალგაზრდები და დიდები შეხვდნენ ერთმანეთს ხვალ 21 წლამდელი და ნამდვილი ეროვნული ესე იგი კრებები შეხვდებიან. ზეგ ცოლიანები შეხვდებიან უცოლოებს, მე დაბლები მაღლებს, ცაციები მემარჯვენეებს და მე ნეტავ, რა ვიცი, დაიწყება რევოლუცია. თუ კიდევა რაღაც ახალს მოიფიქრებენ. ეგოინბაზები ეგენი. და თუ რას მოიფიქრებენ, ამ ჩემ შეკითხვას პასუხი საინფორმაციო ინტერნეტ პორტალმა Interpress News მაგას. სადაც ამოვიკითხე, რომ სენსაციების მოყვარულმა ქალბატონმა პოლიტიკოსმა ნინო ბურჯანაძემ ასეთი განცხადება გააკეთა. თუ ხელისუფლება ვინმეს ხელს მოუქნევს, მწარე პასუხს მიიღებს და დაზიანს, რომ ხვალ სახალხო კრება შეფიცულების პრეზენტაციას გამართავს. ეს იქნება ორგანიზაცია, რომელიც დაეხმარება სახალხო კრებას ქვეყანაში უსამართლობის და უკანონობის აღკვეთაში. დიახ, დიახ. სახალხო კრების სულის ჩამდგმელი, სახალხო მთქმელი ნინო ბურჯანაძე ამბობს, რომ მთავრობას ყურის ძირში მოადებს. თუ მთავრობა ეს თამაშს თავს არ დაანებებს, ხო? და აქვე მთელი სახალხო კრება შეფიცულ რაზმად უნდა გადაიქცეს. რა თქმა უნდა, კაკუცა ჩოლოყაშვილობას თავად სახალხო მთქმელი ნინო ბურჯანაძე აიღებს თავის თავზე და ფიცის ავტორიც ეგ იქნება. ფიცი სავარაუდოდ ასეთი იქნება. ფიცა ვიდგე ქვეყნის სადარაჯოზე, იქამდე სანამ ხელისუფლებას არ ჩავიბარებთ. ფიცავ გამოიყვან ხალხს საპროტესტო და ფიცავ კვლავ ესე იგი სახლებში დავაბრუნებ. ფიცავ რომ გრეჩი ხა მიშასგან ფული აიღო. ფიცავ ვებრძოლო ხილუმტერ სააკაშვილს და უხილამტერ მერაბიშვილს. ფიცავ პუტინს, მედვედევს, დედას ფიცავ რომ არ ვუღალატებ შეფიცულებს, თუ ისინი არ ვიღალატებენ. გრძელდება არეულობა და ოინბაზობა მთელ ახლო აღმოსავლეთში და ზოგადად არაბულ სამყაროში. აგერ მაგალითად ალჟირში ხელისუფლების უკეთურობასა და სიმორონეს პოლიციელებიც კი დაპირისპირებიან და ქუჩაში გამოსულან. საპროტესტო აქციები ალჟირშიც მიმდინარეობს. 10000-მდე პოლიციელი ხელფასის გაზრდის მოთხოვნით ქვეყნის დედაქალაქში პარლამენტის შენობასთან შეიკრიბა. დემონსტრანტები აცხადებენ, რომ მათი ხელფასი ძალიან დაბალია. მათი თქმით 1994 წლიდან ქვეყანაში ისლამურ დაჯგუფებებთან დაპირისპირებების შედეგად 4000-ზე მეტი პოლიციელი დაიღუპა, ამიტომ პოლიცია ხელისუფლების ყურადღებას მოითხოვს. დედა, ეს რა ესმის შენს ყურებს და ეს რა გავიგონ? თქვენ кай ხალხო, ასეთი ამბის თქმა როგორ შეიძლება ქართველებისთვის, ა? ქართველი კაცისთვის ხომ პოლიციელი უკვე კარგახანია გადაიქცა ისეთ ადამიანად, რომელიც არასდროს არაფერს აპროტესტებს. უყვარს ბავშვები, ზრდის ჩვენს მომავალთაობას და რა თქმა უნდა არც ტუალეტში არ დადის. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, ჩვენს წარმოდგენაში პოლიციელმა სრულად მიიწერა ის ნიშანთვისებები, რაც ადრე მასშტაბებელს გააჩნდა. დღეს კიდევ რა ხდება? გვაყურებინებთ ამ საშინელ კადრებს. ერთი პოლიციელი მეორეს ასის ზურგზე და რაღაც საშინელებს გაჰკივის. ასე ხომ მთელი შრომა წყალში ჩაიყრება და ჩვენც დავიჯერებთ, რომ პოლიციელი ასეთი საშინელი და გაჭირვებულიც კი შეიძლება იყოს. არა, სასწრაფოდ რაღაცა უნდა იღონოს ჩემო ხელისუფლებამ. სასწრაფოდ. თუმცა რა, მინდა გითხრათ, რომ უკვე იღონა. კიდევ კარგი, რომ ჩემ კეთილ მთავრობას მარტო ერთი არხი კი არა, რამდენიმე არხი აქვს. ამ შემთხვევაში შეცდომის გამოსწორებაც ხომ ადვილია, ხო? აი ნახეთ, რა კარგად გამოასწორეს. მაური იყო ალჟირშიც პარლამენტის წინ მასშტაბური აქცია გაიმართა. ათასობით ალჟირელმა სოციალური მდგომარეობა გააპროტესტა. დემონსტრაციაში 10000-მდე მეტი ადამიანი მონაწილეობდა და ის პოლიციის კორდონის ფონზე მიმდინარეობდა. მიტინგები მთავრობას კორუფციულ გარიგებებსა და ადამიანის უფლებების უხეშად დარღვევაში ადანაშაულებდნენ. აჰა, აი აგერ სულ რაღაც ერთ საათში ზუსტად იგივე კადრების ფონზე ალჟირელი პოლიციელები უბრალოდ ჩაგრულ და ნაწამებ საზოგადოებად გარდაიქმნენ და ჩვენი წარმოდგენებიც პოლიციის სიწმინდის შესახებ შეუბღალავი და უმწიკლო დარჩა. ისე ნეტა მარტო ამათ ვინაობას გვიმალავს ეს იმედი, ჰა? იქნებ სხვა რამეებსაც გვატყუებს. იქნებ ეს ჩვენი მაგალითს კაი დაბალი ვინმეა. ფიზიკურად თუ არა, სახელმწიფო მოღვაწის ნიჭით და გაქანებით მაინც. იქნებ არც ეს რუსეთი იშლება, ჰა? იქნებ ჩვენთან რეფორმების წასაღება ჩამოსული მეზობლები უბრალოდ ტურისტები არიან და სხვა არაფერი. რა ვიცი, რა ვიცი. მაესტრო და წისქვილი ისეთი ადგილია, ყველაფერს ფიქრობს ადამიანი. არა რა. აი არასვენებს ამ რუსეთის პრემიერს გამჩენ. ახლა უკვე ნებისა რუსეთში მოდის საპრეზიდენტო არჩევნები და ნახეთ რა უმსგავსო საქმეს კადრულობს ეს დაბალი და ჩია კაცი.
Sa prezidentos kamis da sabruneblat, kho? Rusetis premieris administratsiis tsinaagnegobis miuhedavad Moskovi ghamis klubshi tsoeuleba sakheltsodebit Putini parti mains gaimarta darbashi premieris kabinetis scena iqo motsqobili Putinis magidaze ki nakheurat shishveli gogoebits ekvabnen tsoeulebaze stumrad mitsoeulebi iqren Moskovis universitetis studentebits romlebits Putinis erotiuli kalendris fotosesiebshi monatsileobnen skandalur tsoeulebas dasavluri media ukve gamoekhmaura Financial Times-ma Putin parti saprezidento kampaniis daqeba chiafasa. Aha. Meti sabuti da gadgina teka. Khom adasturabs es fakti imas rom Rusati gatchanageba gapartakhebis piras aris visuli da ara demokratiulobis da stagnatsiis chaobshi ikhcho. Ra tkva unda adasturabs kho. Aba vis gaugia rom ekha demokratiul kveqnebshi saprezidento kampania aseli ugvano formit daitsqos. Demokratiul da zarmatebul kveqnebshi khom saarchano kampania ai ase itsqeba, ai. Atonomisha radomugevrzia. Sigargi smedi ragagete, vizverga gieps, verga ihareps, tanjuli halhi, shenga hare. Diah, ceșmari democrate au cuernepsi, hovelis sa prezidentul arceonevistin, mosahleobas, gamut memuli, șimșilis gamut, sulik milituci la vzholmeda, sexistui, da, sexualul show, obistui, sulat arțhel. Ac, prezidentul vis candidatis harbec sta sexul urbăschi era keben. Aramet, mismier naboze pursta, oden gazdul pensia sitzonebe. E kine vrea arise. E ti snaket, mac, Putin partizera vigendarul iarceonebe ce atarebula. Cinestar arabi nici s-a dat restul daigigma tamami parti. Mizanim hold, centrulovani shows dat rebișem de gairqua. Dar bașit violetine bidariges, imitine buliar ce nebi moatsgazda, camar ce bulat Vladimir Putin i dat sahares, ohunt qualaze sexual rimamakatsis postze. Ai? Sului dat se mada democratiului hirebuli bebizgan, catastrofuli dașore. Vedați-mă, nu-i vorbim, ce e tan oriata summitis lis muahloebisas, sus fanaira ce atare bam zgavsi, saimijo arce nebi. Ce e tan aseti saimijo partic, iar ikneb. Ce e tan saimijo sakadago shekreba ikneb. Romelime mahlobze, ho. Ikm kadagebeli itwis. Daușat gdia gzaze ubralot nagwemikaci. Aba vin gamoicnobs, vin chamoiblis da vin ușvelis maso. Ketili samariteli A, B, ekimi aiboliti, G, dalai lama, D, chveni magalio. Khoda dartsmonebuli varo mes mtel gorakze shekrebili sazogadoeba ertmat iqvenebs da ikhulebs magali raga tkva unda magali izams magaso gaikcevian ara chaagdeben imas rom iqodanairi logikis mikhedvis is gzaze dagdebuli katsi isev magalis spetsrazmis nagvemi ikneboda da isev magals aircheven chveni kveqnis premierat tavsdomare direktora tamadat merikipe tu ravits moklet im tanandebobis katsat romelis am akhali konstitutsiit kidev mravali tslis gamalobashi tsauzgeba chven Sers uțilopeli zarmate biske. Ahla, abe biseterci, reclamiții smire bizdro. Reclamiții nici nu este terci. Kiharoden Cartwellno, Sakatelos Parlamenti da Ministra Cabineti ahla upe oficialura dați mobil debie. Isini imușa eben șetah nebulat, erd sulonat, șehmat gilebulat da rațim tavaria, betruli halki saketil teod. Sakatelos Parlamenti, გამოგვიარეთ მინისტრებო, თორემ დაგვიძველდა ელიტარული კორუფცია. ძირფასო კინოს მოყვარულებო, 10 მარტიდან კინოთეატრის წინ ყველასათვის საყვარელი ტრაგიკომედიის სახალხო კრების მეორე ნაწილის სახალხო შეფიცვა პრემიერა გამართება. მოდით, მოიხადეთ კუდი, შეფიცეთ ვინმეს რაიმე, მე ისევ დაიხურეთ კუდი და წადით. ბილეთების შესახებ ნუ ინერვიულებთ, ადგილები მაინც ბევრი და შეუზღუდავია. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო, მეტი არაა ჩემი მტერი. Rad screbați da un grevia, șepițua sușenebie. Rustavi ori libiel ambohebutam tavarkalak Bengazi și imkopeba da schelic ertilidan čartev sahurcieleps. Opoziția Libiei lider scuernis da asta oblat samut stătormet saatiani ultimatumit za ugena. Rasa pireben ambohebulebi amvadi samut zorbi șemdek da rahteba kalakși romasas dres opoziția controles Bengazi dan bolo informația șueni korespondenti Pate Jakobashvili mogacuas. Ეს ბენღაზის ცენტრში შეკრებილ მომიტინგეებს შორის განხილვის მთავარი თემა წუხანდელის აბრძოლო მოქმედებებია. გავრცელებული ინფორმაციით კადაფის მხარდამჭერმა ძალებმა რამდენიმე მნიშვნელოვანი სტრატეგიული პუნქტი დაიკავეს. აქ ქალაქში საავადმყოფოები მთელი დატვირთვით მუშაობს, დილიდან ჩამოყავთ ფრონტის ხაზიდან დაჭრილები. ლიბიელები საერთაშორისო მხარდაჭერას მოითხოვენ.
Natalia, rom აჯანყებულმა ლიბიელებმა ნამდვილად არიციან საქართველოს უახლესი ისტორია, რადგან თავისუფლებას მოწყურებული ლიბიელები ომით და დაღლილობით გატანჯულნი საავიაციო დაბომბების მოლოდინში, მაგრამ მაინც ამაყები და თავისუფლები ტრანსპარანტებით ხელში რუსთავი ორის ჟურნალისტების უკან დადგნენ. იმ მიზნით, რომ სოფლიოსთვის საკუთარი ხმამი ეწვია. Savaraudo transparentebze ეწერა თავისუფლება ლიბიას, ან ძირს ტირანია, გაუნჯობესებელი საარჩევნო გარემო, ან დამოუკიდებელი მედია, თავისუფლება ბეთკლულ ლიბიელ ჟურნალისტებს, მაგრამ დამეთანხმებით ალბათ რომ სულ ტყუილად გაისარჯენ ეგ ლიბიელები. Ne ვერ მოვატყუებ ჩემს ლიბიელებს და პირდაპირ მივახლი პირში მწარე სიმართლეს. Ხალხო, ეგ იმარხის ჟურნალისტი არ არის, რომლის უკანაც ეგეთი ლიბერალური ტრანსპარენტების გამოფენა ღირს. Ჩვენ ქართველებსაც გვეგონა, ხო? Რომ აგარხის მეშვეობით ჩვენს მოთხოვნებს გავაცნობთ თემ სოფლიოს, მაგრამ ნუ რას უკაცრავად. Და საერთოდ უნდა იცოდეთ, რომელი არხი ჟურნალისტების უკან რა მოთხოვნები უნდა გამოფინოთ. აი ისა, ჩემს უკანაც დილიდან დგას ორი ქართველი ნიჭიერი კაცი და ცდილობს, რომ ჩემ აღარ საკუთარი ნიჭი და შესაძლებლობები შესთავაზოს, მაგრამ სულ ტყუილად. მოიცადეთ ერთი კაცი. ამათაც მივახლი ახლა მწარე სიმართლეს პირში, ვეცა. ხალხო, ეს საკაბელო ტელევიზია მაესტროა. Amarx ჩვენი მაგალი არ უყურებს და ვერც თქვენ მოთხოვნებს გაიგებს ხო? გადადით აგერ ლიბიაში, იქ დგას მაგათი ჟურნალისტი და მაგის უკან გამოფინეთ ეგ ტრანსპარანტები. ეგ ლიბიელები კიდე ისა, აქეთ გამოუშვით, ისევ მე თუ უშველი მაგათ რამეს. საბჭოთა კავშირის დროს ყველაფერი ფარსი, გულისამრები და საზიზღარი იყო. ფურა, სუდი დრო იყო. სტალინს მიაბდა ზაღლის სულში. საზეიმო მიიღება ქართულ დიპლომატიურ მისიაში ბრიუსელში საქართველოს საელჩოში რვამართან დაკავშირებით ევროკავშირის ქვეყნების ელჩები და მისიების ხელმძღვანელები მივიდნენ. ჩვენს ქვეყანაში ისევე როგორც სხვა ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში ამ დღის მნიშვნელობა ცოტა სხვანაირად იქნა, ასე ვთქვათ, დამკვიდრებული, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის პირობებში ეს დღე ისევე როგორც ყველა სხვა დღესასწაული საბჭოთა რეჟიმში იყო ფარსი, რა თქმა უნდა. საბჭოთა კავშირი ფარსი იყო. გამოხდა ხანი და ჟამი და საქართველოს მთავრობაში შევარნაძე მოვიდა. Ალბათ ისიც ფარსი იყო თავისი ქმედებით და დღესასწაულებით. Კლავ გამოხდა ხანი და მოვიდა სააკაშვილი და საქართველოსი ყველაფერი რეალური, ნამდვილი და ღირსეული. Მე მინდა შეგახსენოთ ერთ-ერთი ყველაზე რეალური დაპირება, რომელიც შესრულდა, ხო? და დაპირებას ბატონი სააკაშვილი იძლეოდა. Prezidentobis kandidatobis pretendenti Mikhail Saakashvili Abkhazetidan devnileps xteba shekhodra dedakhalakis meriashi mimdinareobs. Mikhail Saakashvili devnileps dapirda rom tuis prezidenti gaxteba 2009 tsos qvela devnili zamtars Abkhazetchi sakutar sakhshi shekhteba. Me gadlot sitqvas. Ro tu 5 yanvris archenebi da es arali chemi saarchno dapirebi, esai chemi tskhorebis artsi kidev etkhmo. Chavatarat normalurat. Shemdegi zamtar. Chven qvelani viknebit bevrat upro tbil klimatis pirobebshi. Ჩვენ დავბრუნდებით სახლში. მე ამის გარანტიას და დაპირებას გაცნობ. არასოდეს არ მითხოს არაფერი ასე კონკრეტულად. გვერდმა კი აკრა ჩვენ ვიზამთ. Муш! აი რეალობა. აი ნამდვილი და შესრულებული დაპირება. განამყოველების შემდეგ რა არ გვაქვს უფლება რომ ყველა დანარჩენ წინა თაობას დედის ვაგინოთ და დღევანდელი ხელისუფლებას სამდე ავიყვანოთ. მაგრამ ჩვენ ისეთი დაუნახავები ვართ რომ ამ კაცმა საქართველოს ნიკოპსიდან და რუბანდამდე რო გადაჭიმოს, მაინც არ დაბიჯერებთ და ფარს უწოდებთ დღევანდელ რეჟიმსაც. დიახ, თამამად შემიძლია თქვა, ფურთხის ღირსი ხარ შენ საქართველო, რომ ვერ შენიშნე ეს ხელისუფლება. ნანუკა ჟორჟოლიანს თავის ყოვლის მომცველ კლიშებ დარღვეულ და შესაბამისად მაღალ რეიტინგულ ნანუკა შოუში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის მეუღლე ჰყავდა სტუმრად და ისინი შემდეგნაირად ჭუკჭუკობდნენ. დღესაც ძალიან აქტიურად ჩაერთე ქართულ შოუ ბიზნესში. კი. Ну, шоу бизнеси ხიაკი. სამოდელო კარიერას, სამოდელო ზოგადად შემოქმედებასთან არ ქონი არასდროს შეხება, ხო? მე არა. რატო მანდა მაინც ეს და რატო არა სხვა, რატო არა მაგალითად პროდიუსერობა რომელიმე? რატომ ამ იმართლებით რატო აიხრჩია? ვაა, რა საინტერესოა, წამოწდა ეს ყოველივე ნანუკას და მე ენაზე შეუმჩნევლად იკმინა რომ ჩვენ არ დაგვენახა თუ გამიზნულად თქვა. მაინც ყველამ ყველაფერი იცის და მოდი რა გადაომალო, ა? ისე საინტერესოა, როგორ წარიმართებოდა მათი საუბარი ჩართული კამერების წინ რომ არ ყოფილიყვნენ. რატომ მაინც და მაინც სამოდელო და არა მაგალითად პროდიუსერობა რომელიმე ტელეარხზე? ეს ხო მაინც არ გაგიჭირდებოდა, გოგო. შენ, ესე იგი, შენი ჩემი და კიდევ რამდენიმე ქალის ქრების ხელში არ არის ქართული სატელევიზიო სივრცე. დათოს ახლა ეგ გაუჭირდებოდა რომ სადმე შენი გადაცემა გაეკეთებინა და გეხემძღვანელა.
ან საერთოდაც რომელიმე ტელევიზიას ჩადგომოდი სათავეში. დიდი შრომ არც მოგიწევ. საღამოს შენი ქმარი ჩამოგიწევდა თემებს, რაზე უნდა იყოს ხვალინდელი სატელევიზიო დღე აგებული და ეგა. აბა შენ რა გონია ხა? მე სულ ჩემით ვიგონებ, ვინ უნდა მყავდეს სტუმრად და რა უნდა ვკითხო. რასა? მაგისტვის ხავს როსტო, თორემ ისე აბა რაში მჭირდება. მიწერს გადაცემას და მე გადაღების პროცესს ადევნებს თვალყურს, რომ არაფერს გადაუხვიო. ასე რომ კარგად დაფიქრდი შენ სატელევიზიო კარიერაზე, თუ რამე დაგჭირდება, ყველაფერში დაგეხმარები და ერთი შინაგან საქმეთა სამინისტროს როსტოს კიდევ შენ წაიდან როგორმე და ეგ არის კაც. ეს ჩემი ფანტაზიის ნაყოფი და სავარაუდო გაგრძელება იყო იმ თემისა, რომელიც ნანოგამ წამოიწყო და იმედი მაქვს, რომ არც ამ თემასთან მიმართებაში ცდება ჩემი და თქვენი ფანტაზია ერთმანეთს ძვირფასო ტელემომზილზე. ახლა აბების ეთერში პოლიტიკოსების საინტერესო გამონათქვამების მოსმენა, შეფასება, დაფასების დრო დადგა. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილს იკავებს ჩვენი ფინანსთა მინისტრი კახა ბაინდურაშვილი. მოკლედ ამ კაცმა მიკროფონი და კამერა თუ იგდო ხელთ, მაშინ ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზე იწყებს საუბარს. დღეს ჩვენ ეკონომიკური ზრდა უფრო მეტი გვაქვს, თუ უფრო მეტი კი არა და ანუ საბაზისო სცენარით მივდივართ, ანუ ჩვენ კონსერვატორული სცენარით ქონდა დაგეგმილი. მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილს იკავებს ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე. დღეს მეოთხე ადგილი იკმაროს დავითმა, იმიტომ რომ მგონი არაფერს არ გვატყუებს ისეც, რა ჯერ არ მოუტყუები. თავრობა გეგმავს არამხოლოდ ერთჯერადი ღონისძიებებით ისეთებით, როგორიც არის თქვა ელექტროენერგიის ვაუჩერი ან სურსათის ვაუჩერი, არამედ სისტემური ღონისძიებებით დაიცვას ჩვენი ოჯახები, განსაკუთრებით ის ადამიანები, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება დაცვა. მესამე ადგილი. მესამე ადგილი მიისაკუთრა მთავრობის საპარლამენტო მდივანმა გიახუროშილ. მოკლედ, თუ სადმე თვალცრემლიანი და მოწყენილი მთავრობის წევრი შემოხვდათ, იცოდეთ, რომ ეს კაცი აუცილებლად აღმასრულებელი ხელისუფლების ნაკლებ ტრანსპარენტულობის გამო დარდობს და მის გამოსწორებას ცდილობს. აქ არის ინტერესების სრული დამთხევა, გამომდინარე იქედან, რომ საქართველოს მთავრობა დაინტერესებულია, რაც შეიძლება უფრო მეტად საჯარო იყოს მთავრობის საქმიანობა. მეორე ადგილი. მეორე ადგილს იკავებს სამარშრუტო ტაქსების ტენდერში გამარჯვებული კაცი, რომელსაც თურმე რძის მდინარეებამდე და აღთქმულ ქვეყნამდე მიყავს ჩვენი მძღოლები. როგორც კი დაიწყება ეს ჩვენი მუშაობა ერთობლივი, ხო, მიხდებიან მძღოლები, რომ კაცილებით უფრო კაი პირობებში აღმოჩნდნენ, ვიდრე დღემდე იყვნენ. პირველი ადგილი. და პირველ ადგილს ისევ და ისევ ჩვენი მაღალი იკავებს. მაღლის თავზე საგაზაფხულო რევოლუციის ამბავს კითხულობდნენ და გამიშვით 2015 წლამდე გეგმები მაქვს განსახორციელებელი. ამას ჩვენ შევძებთ. არა მხოლოდ მოდერნიზაციის პროგრამაში 2015-მდე, ამას ჩვენ შევძებთ უახლოესი 12-18 თვის განმავლობაში. ნახავთ რომ შევძლებთ. ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკოოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.